ქეთი თაბუაშვილი, ვარ 9 წლის და ვსწავლობ გალავნის საჯარო სკოლაში. ყველაზე დიდი გასართობი არის წიგნის კითხვა. ჩემი საყვარელი წიგნია სახურავის ბინადარი კარლსონი. მე წიგნის კითხვა დავიწყე დაახლოებით 2 წლის წინ და ახლა მაქვს 30-ზე მეტი წიგნი წაკითხული. მე ვიდეოებს წერ წიგნის განხილვის შესახებ. მონაწილეობა მივიღე სლოკაურის კონკურსში. მე წიგნებს განვიხილავ ასე. ვამბობ ჯერ ვინ მონაწილეობს წიგნში და შემდეგ ვამბობ რა თავგადასავალი გადახდება მას. წიგნებს ვარჩავ მე თვითონ. სახლში მაქვს ძალიან დიდი ბიბლიოთეკა. წიგნის კითხვა ადამიანს ახალისებს რა თავგადასავლებიც იქ არის. ადამიანსაც გონია რომ მასაც გადახდა ეს ყველაფერი. მე მინდა ვცხოვრობდე სახურავის ბინადარ კარლსონის წიგნში და პეპი გრძელი წინდას წიგნში. მე წიგნს კითხულობ დაჯდომილ მდგომარეობაში და ერთ წიგნს ვამთავრებ ერთ დღეში. ვინც არ კითხულობს წიგნებს ძალიან მოწყენილი იქნება და განაცლებაც არ ექნება ისეთი კარგი. ქართული ენა ძალიან მომწონს, ძალიან ლამაზი ანბანია და ძალიან ლამაზი ასოები. ყველაზე კარგად თავს მაშინ გრძნობ, როდესაც ადამიანს წიგნზე ვესაუბრები. ძალიან მიყვარს წიგნს რომ არ კითხულობენ ადამიანები და ძალიან მეწოდებიან. ჩემი ჰობი კიდევ არის ცეკვა. მე სახლში სულ ცეკვავ და პირებ მომავალში სუხიშვილებში შესვლას. მე ვიმოგზაურებდი ნორვეგიაში, რადგან ძალიან მინდა ნახო ასტრიდ ლინდგრენი, სად ცხოვრობდა. დროში ვიმოგზაურებდი მეოცე საუკუნეში, რადგან ძალიან მაინტერესებს თბილისის სკოლები და ნაგებობები. დადოსტური ჯოხი რომ მქონდეს, ადამიანებს გავხდიდი ეთილებად. სახლში მყავს ერთი ძაღლი და ერთი კატა და მომავალში ვაპირებ მყავდეს მოლაპარაკე თუთიყუში. ჩემ თანატოლებს ვუსურვებდი რომ ყოფილიყვნენ უფრო მეგობრულები და კეთილები. ვაპირებ გამოვიდე ვეტერინარი, რადგან ძალიან მიყვარს ცხოველები და ძალიან მინდა დავეხმარო მათ.